გამარჯობა. ეთერშია დღის კომენტარი 7-ის ნახევარზე, რომელსაც მე ალექსანდრე ფალავანდიშვილი გავუძღვები. გადაცემა დავიწყოთ საუბრით იმ თემასთან დაკავშირებით, რაც ეხება აგენტების კანონს, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტმა უკვე დიდი ხანია რაც მიიღო, მისი გასაჩირება მოხდა ოპოზიციისა და პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ და ახლა საკონსტიტუციო სასამართლო განიხილავს, რამდენად შეესაბამება აღნიშნული კანონი საქართველოს სწრაფვას ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში და არ ღვევს თუ არა ის ეგრეთ წოდებულ 78 მუხს, რომლისთან გამომდინარე ჩვენ გარანტირებულად უნდა მივდიოდეთ ამ მიმართულებით. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ განცხადებები, რომლებიც ამასთან დაკავშირებით დღეს საკონსტიტუციო სასამართლოში გაკეთდა. რამე განსაკუთრებულს ახლა არ აღმოვაჩენთ ყველა ის საკითხი, რაც შეიძლება ცნობილი გახდეს საჯარო რეესტრისთვის, აქამდე თქო კიდევ მეორე და შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი კატეგორიის მონაცემი ჩვენთან არის დასული. ანუ საქმის წარმოების პროცესში პერსონალური ინფორმაცია ოჯახებზე, პიროვნებებზე, რაც კი შეიძლება წარმოვიდგინოთ, ყველაფერი შეიძლება შეგფდეს და შეგხვედრია კიდევაც. გუგიტანე 20% დამადასტურებელი, რატომ შედის რასაჭიროება, მოკლედ სახელმწიფომ დაიწყოს გამოძიება, რას ქესობრივი ცხოვრება ქონდა, მისი პარტნიორი ვინ იყო, რა რელიგიური თუ რელიგიური ფილოსოფიური. პირველ რიგში ამ კითხვაზე პასუხი არის მინისტრის ბრძანებაში ჩადაწერი, რომ არ ვითხოვთ ასეთ ტიპის ინფორმაციას, ეს არის მითითებული, ოღონდ მიზანთან მიმართებით. ხოლო ფინანსები ვინც მიიღო ფიზიკური პირის ვინაობას ვითხოვთ. ანუ ეს არის გასაკეთებელი. აი ახლა კანონში როგორ წერია, მიზანი არის კონკრეტულად აწესრიგებს სუბიექტის უცხოური ზალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა რეგისტრაციის, ანუ რეგისტრაციასა და უცხოური ზალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა საქმიანობის გამჭვირვალობის საკითხებს. ანუ ორი მიზანი აქვს, ეს არ არის მხოლოდ ერთი მიზანი, რომ დავარეგისტრირეთ 20% და მორჩა. ანუ მეორე მიზანიც არის, რომ გამჭვირვალობა უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ფიქრობ სამართლებრივად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის შესაძლო გამოუსწორებელი ზიანი რეესტრი თავისი საქმიანობით იუსტიციის სამინისტრო ვინმე ხომ არ მიაყენებს გამოუსწორებელ ზიანს. ამისთვის მოიწვიეთ ჩვენ ახლა აი ქალბატონო ეკა მივალ საქმელამდე და ნახავთ რომ კავშირია. ბექას აზრის კონტროლს ჩვენ მერ განვახორციელებთ. გადასვით პარლამენტის ხარეს, თუ ამისთვის მოიყვანეთ, რომ დაეხმაროს პარლამენტი, ჭირდება. ადამიანო, თქვენ ცისაუბრეთ ბევრი ისეთი რამე პირადად თქვენ, რომელიც ერთი წამი ხლევათ. თქვენი არა, თქვენი ჩართვა საჭირო. ჩვენ ვაიდანო. არის, ჩვენთვის არის, კი. ამუსწორებელ ზიანში თქვენი სარჩელი საუბრობ, მაგნოგიოდ ამაზე ცალკე. გამიგე, რომ ივისთვის მოვიდა, რომ მოპასუხეს უნდა მიეხმაროს, მაგრამ მაშინ დავარქვათ ამ სახელი. ეხა თვალებში დაცავს თუ გვაყრი, ძალიან გარდაცხედა რაზე. ადამიანო, საინტერესო ინფორმაციას გვაწვდის. თქვენ თუ ვერ თქვენ თუ არ გინდათ რომ უსმინოთ, შეგიძლიათ აგერ დარბაში დაჯდეთ და ამ გარეთ მოისმინოთ და რომ დაამთავროს გამოსვლა. ბიჭდე, ეგ მე ვიცი. აი ამ თემებზე, ამ და სხვა მიმდინარე თემებზე გვექნება საუბარი სტუმრებთან ერთად. გადაცემის პირველი სტუმარია ფილოსოფოსი ბატონი ელიზბარ ელიზბარაშვილი. ბატონო ელიზბარ, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. მოვისმინეთ ჩვენ აი ეს რაღაცა ნაწილი იმ ვაქხანალის მე ვიტყოდი, რომელიც ხდება აი ამ საკონსტიტუციო სამართლოში უკვე 2 დღეა. განიხილავენ, ჩივიან, ნახეთ რაღაც ცოტა არ შეესაბამება მეგონი სასამართლოს ესეთი მიმართვები ადამიანო გადასვით გადმოსვით. აი რაღაცნაირი დაძაბულობაა, უბრალოდ აქ შინაარსზე და რას განიხილავენ მაგაზე უფრო მნიშვნელოვანია ზოგადად რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს, ხო, საკონსტიტუციო სასამართლო წავა თუ არა იმ კოლექტური პროდასაურების ნებაზე თუ ის დარჩება სახელმწიფოს მმართველი გუნდის პოზიციის ხარეს. როგორია თქვენი მოლოდინი და პროგნოზი ამ პროცესის? ჩემი მოლოდინი ბატონ ალექსანდრე არის ის, რომ არ ამგონია, რომ უზენაესმა სასამართლომ ეხლა ეს კანონი ან შეაჩეროს, ან გააუქმოს. პირველ რიგში სამართლებრივად არანაირად ეგ არ ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას. და მერე კიდე ქართულოსნებას არანაირად არ უნდა აწყობდეს ეხლა ამ პირობებში კიდე უფრო კარგი გარემო შეუქმნას წინარე რევოლუციურ პერიოდში აი ამ მეხუთე კოლონას, რომ ძალიან თამამად ესე იგი ატრიალონ ეს შავი და თეთრი ფული საქართველოს პოლიტიკაში და არასამთავრობო სექტორში. ამიტომ არანაირად არც პოლიტიკურად აწყობს ეს ქართულოსნებას, არც
სამართლებრივად აქ არის რაიმე პრობლემა რომ დასაბუთეს. მე ვფიქრობ ეს არის შოუ. ანუ ქართული ოცნების ნების წინაამდე გარწავა სასამართლო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თუ თქვათ ეს კანონის გაუქმებას დათანხმდა, ესე იგი ოცნებისგან წამოვიდა, ესე შეიძლება ითქვას ამაზე თანხმობა. დიახ, დიახ. ვიყოთ რეალისტები. რა თქმა უნდა, ეხა ოცნების წარმომადგენელი უარყოფს თვითონ სასამართლო არ დამოუკიდებელი, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ მე მეკითხებით, ესე არის. ორივე მხარე აქ ღებულობს იმას, რომ ეს არის შოუ ნაცმოძრაობისათვის და ან კოლექტიური ნაცმოძრაობისათვის ეს არის დადგმული შოუ, რითიც ერთი მხრივ აჩვენებენ თავიანთ დონორებს დასავლეთში, რომ აი ჩვენ ვიბზვით, ყველაფერს ვაკეთებ, აი სამართლებრივად, რომ აი მაქსიმალურად დაგვიდექით და არ მოგვაკლოთ თანხები და აი ძალიან ესე იგი ვართ წნეხში ვართ, ესე იგი რეპრესირებული აი ამ სისტემისგან და რაღაცნაირად გავიკეთეთ ხარდაჭერა და თავიანთ აქ მომხრეებს კიდევ ნაცმოძრაობის დიდ სპექტრს აჩვენებენ ერთ-ერთ შოუს, როგორ ებძვიან უსამართლო ოცნებას და კიდევ ერთხელ გამოჩნდება მაგალითად ქალბატონი ეკა ბესელია და შეახსენებს დასავლურ სპექტს, რომ ის კიდევ პოლიტიკური ფიგურაა და კიდევ გამოდგება რაიმესათვის, ხოლო ოცნება ამას ჩაატარებს სათავისოდ ისე, რომ იურიდიულად დაუსაბუთებენ ოცნების იურისტები სავსებით კანონირად, რა თქმა უნდა, რომ აქ არავითარი დარღვევა არ არის და კიდევ უფრო დიდ დივიდენდებს მოიპოვებს უცნობა ამ კანონთან დაკავშირებით, რომ ეს მათაც ამაში არაფერი პრობლემა არ არის. თუ არ დაიხევენ წნეხის ფონზე. ხო, ეგ არ ამგონია. აი, აქ და კიდე ჩვენ გავიგებთ ისეთი სახალისო მომენტებს, რომლის გამო შეიძლება ვუყუროთ, რომ მაგალითად უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ბატონი მერაბ ტურავა აზუსტებს, რომ ქალბატონი ეკა ბესელი არის ადამიანი. აი, ასეთ პასაჟებს შეგვიძლია ჩვენ გავერთოთ ხოლმე შეკეთება. სხვადასხვა ზა ხა ეს ამ თეორიულად რო დაუშვათ, რომ 78 კონსტიტუციის 78 მუხლიდან გამომდინარე საქართველოსი კანონი გაუქმდა, ეს გამოდის, რომ ესე იგი ნებისმიერ საკითხზე დასავლეთ შეიძლება თქვას, რომ ეს კანონი, ეს პარტია, ეს ბრძანება ხელს უშლის თქვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ხო, გაქვთ ვალდებულება ევროატლანტიკური ინტეგრაციისა. მოდით ამიტომ ესა და ეს კანონი გააუქმეთ, იმიტომ რომ პირდაპირ ამ კანონს არანაირი კავშირი არ აქვს, ხო, მეტიც. გამჭვირვალობა არის, რა ვიცი, როგორც თვითონ ამბობენ, დასავლური ერთ-ერთი თავარი ღირებულება, ხო, ყველაზე ცინიკურია, რომ საქართველოში მოქმედებს ორგანიზაცია გამჭვირვალობა საქართველო, რომელიც არის სოფლიო გამჭვირვალობა ორგანიზაციის წევრი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი არის საქართველოში გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ. Ну ჩვენ შეგვიძლია ნელ-ნელა სხვა საკითხებზეც გადავიდეთ, როგორც თქვენ ბრძანეთ ეს ამ კონტექსტში ამ საკითხის განხილვა კავშირში არჩევნებთან. ჩვენ ამდენიმე კვირის წინ თუ შეერთვეზე მეტის გავიდა, ქონდა ერთ-ერთ გადაცემაში მიმოვიხილეთ, როგორ ვითარდება, როგორ იგეგმებოდა და როგორ გეგმავდნენ ესა თუ ის ძალები საკუთარ წინასაარჩევნო კამპანიას, მაშინ ჯერ დასაწყისში იყო, ყალიბდებოდნენ, ასე თქვა. ერთეულებად შეგვიძლია ისევ დავიწყოთ, შევაფასოთ ეხა სად არიან, როგორ გამსხვილდნენ, როგორ დაწრულდნენ, გაძლიერდნენ თუ დასუსტდნენ. ასეთ დავიწყოთ მართველი გუნდი, დავიწყოთ ოპოზიცია, როგორ თქვენ იქნება სურვილი, ისე დავიწყოთ და მერე ნელა მივყვეთ. დიახ, აი საინტერესო არის გორბის გამოკვლევა, რაც დადო ქართულმა ოცნებამ რეიტინგებთან დაკავშირებით. იქ 59%, ანუ 60% არის ქართული ოცნები, 13 დაახლოებით ნაციების ნაციონალური მოძრაობის, ხოლო ლელო და ეს ახალი თავისი დაჯგუფებებით გადაალახვინეს 5%. ხოლო პატრიოტთა ალიანსი ალტიფოს 3% ქონდა ზუსტად. ეხლა ეს არის განაცხადი. ჩვენ ამას უნდა შევხედოთ, როგორც ქართული ოცნების განაცხადს, რომ აი ასეთი პროპორციები დაждდება არჩევნებზე, იქ შეიძლება ოცნების ნაწილი გაიზარდოს, იმიტომ რომ მაგის შემდგომ აქტიურად არის საუბარი საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებაზე, ხო? და ეს როგორც ხედავთ 60% არ არის, საკმარისი 70 უნდა იყოს, ხო, თუ არ ვცდები საკონსტიტუციო უმრავლესობა. Ну, მანდატების 75% უნდა იყოს, მაგრამ ხო, ვიღაცები ხო ვერ გადალახავენ.
და შეიძლება თქვა 70%-იც გიყოს. Ну თეორიულად, იმიტომ რომ ბარიერს აქ ახლა რა ჩანს? აქ ჩანს რომ ქართულ ოცნება არ აპირებს არავისთან რევერანსებს. მოდი შევხედოთ რეალობას რა. ის რეალობა როგორია ახლა? ჩვენ ვიცით რომ რეალობა ასეთი არ არის. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. მაგრამ შევხედოთ რეალობას, არჩევნები რო ტარდება, არჩევნებს ატარებს სახელმწიფო ძალა. გათვალისწინებით გეოპოლიტიკური სიტუაციისა, გათვალისწინებით საერთოდ სოფლიოში და ამ რეგიონში გეოპოლიტიკური ვითარებისა და იმ ყველა ძალთა ბალანსისა, ასევე ქართული ოცნების მდგომარეობისა, სავსები შესაძლებელია, რომ ჩვენ ნახოთ ქართული პროცენტის ოცნების მაღალი პროცენტები. რამდენი ჩვენ არ უნდა ვიძახოთ, მათ აქვთ გადაწყვეტილი, რომ სერიოზულ პროცენტებზე გავიდნენ. იქ დანარჩენ ძალებს აი ხედავთ ლელოსაც და იმ ახლებსაც დააკმაყოფილებენ და ასე ვთქვათ მაგას ხა პარლამენტში დაბინავება. დააბინავებენ პარლამენტში იმისათვის რომ მათ ახლა ძალიან კარგად იციან რომ ამერიკის გავლენები სუსტება და ნუ მოდი კიდევ ერთხელ პარლამენტში დაბინავდებიან შესუსტებულ გარემოში. ეს ხვათაშორს აი მე პირადად ნაცები და ამი დაკმაყოფილდებიან რაღაც პერიოდში. ნაცები 13 თუ დამცრობ ცოტან დაკლებული მომეჩვენა. ამათი ხუთი ცოტა პირადად მომატებული მომეჩვენა. და დააკლებენ. და ამათ მე მგონი მომატებენ. მე ასე მგონა, მიზანი არის პროპორციების შეცვლა, რომ ნაცმოძრობას დააკლონ და ამათ გადაუნაწილონ ეს. თუ ესენიც ბრძოლის ხასიათიდან მომოდი. ხო, რომ ესენი იყვნენ პარლამენტში, იქ მერე პარლამენტის დატოვება და რეალურად მანდატების გადაყრა, ეხა ესე ადვილი არ არის იმ შემადგენლობისათვის, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, ხო? მათი სახით. და იქნება თელი ვაქხალანია და იქნება მთელი აღმიცემობა ამის მერე, ხო? ამიტომ ეს მართვის ტექნოლოგია, რომ ესე ბორტს მიღმა არ ქტოვებთ, ამერიკის ძალები ხართ, მოდი შეირგეთ, მეც ვერც მიიღებთ. დასავლეთი რაც დრო გავა, ვეღარ დაგეხმარებათ ფინანსურადაც და ვერანაირად. მოდი აი ეს დანარჩენი 4 წელი და დაბინავდი და გაატარეთ რაღაცა რეაბილიტაცია გაიარეთ ამ ანუ რევოლუციის პროცესში ნუ მიიღეთ მონაწილეობას გარანტიით გადაგვიდეთ ანუ ყველას გარეთ დატოვება ცუდი რა შეეხება ჩვენს პარტიას აქ მე მგონია რომ აქ უფრო მკაცრად არის საქმე ის ვერ ხედავს კონსერვატორების უკან ძალას საგარეო ძალასებს საუბრობ მე რომელიც ასე პირდაპირ გააკეთებს წნეხს დასავლეთ ხელისუფლებაზე ამიტომ მე ფიქრობ თუ რაიმე სერიოზული კონტრზომები არ მიიღო კონსერვატორულმა ფლანგმა. ისინი დაახლოებით 3-4%-ს დაწერენ. მე ვეთახმები ბატონ დემურ გიორხელიძეს, რომელიც ერთი თუ ორი კვირის წინ იყო, მანაც ესეთი ბრძანა რომ სწორედ ამას აპირებენ, თუკი რაიმე ძალიან ძლიერი კონტრზომები არ მივიღეთ ჩვენ კონსერვატორებმა. და რომ დაწერონ 4% და 4-5 მაგალითად, ხო? რას ვიცით, ქუჩაში გამოვარდ, გავაპროტესტებთ. 27-დან ჩვენ ვიცით, რომ იწყება საერთო ნაცმოძრაობის და დასავლეთის პროცესი ქუჩებში, მთელი გადატრიალების, მთელი მეხუთე კოლონა დედა ბუდიანად, ასე თქვა, იდგება გარეთ ქუჩაში. ჩვენ სად დავდგებით? თუ ამათან იქნება ჭედილი თუ ამათ გვერდზე ჩვენ კიდევ უნებრივი ბარიკადის ერთ ხარეს ვერ დავდგები ხო სადაც ყაგარმეიძებო ადგილით ამიტომ იცით რა არის თავარი არის არჩევნებამდე ჩვენ შევძლოთ რომ ისეთი ძლიერი ეფექტური და სიახლებით ახსავსე საარჩევნო კამპანია ჩავატაროთ რომ ვერ შეძლონ 5%-ის ფარგლებში კი არ ვიყოთ ვიყოთ 15%-ის ფარგლებში მაგალითად რომ ვერ შეძლონ რომ თქვა რამდენი პროცენტი დაგაკლონ ამისათვის საჭირო არის ჩემი აზრით, აი ჩვენ აგერ ერთი კვირის წინ ბათუმის შეხვედრაზე უსმენთ ჩვენ ბატონი ირაკლი მარკინენკო საუბრობდა რომ მთელი და არა მარტო ირაკლი საუბრობს მთელი ძალები ჩვენ უნდა წარმართოთ და ენერგია საარჩევნო კამპანიისაკენ, ხო? და რა თქმა უნდა ეს არის აბსოლუტურად ზუსტი თეზისი აქ საქმე რაშია? უნდა დავაზუსტოთ ჩვენ საარჩევნო კამპანია რა შემადგენლობა შეიცავს. იმიტომ რომ საარჩევნო კამპანია ჩვენი თუ არ იქნება ძალიან ეფექტური და რას ნიშნავს ეფექტური, რომელიც შეიცავს საარჩევნო კამპანიის ყველა კომპონენტს და იყენებს აი ამ ფრანგზე არსებული ადამიანების რესურს სრულად.
ანუ რესურსის გამოყენება უნდა მოხდეს ბოლომდე და საკმაოდ კარგი რესურსია, მე ფინანსურზე არ საუბრობ და უნდა მოხდეს ძალიან ეფექტური კამპანიის ჩატარება. აი ეს კამპანია იქნება როგორ და აი რა შეიცავს საერთოდ საარჩევნო კამპანია იმისათვის, რომ ჩვენ თუ ძლიერი საარჩევნო კამპანია არ ჩავატარეთ, ჩვენ დავინახავთ როგორ კამპანიას ატარებს და ეხა გაძლიერდება ნაცმოძრაობის ფრანგი და იგივე უცნება, ხო? ნუ რა თქმა უნდა ფული აქვს ძალიან ბევრი მათ, მაგრამ ჩვენ უნდა ჭკუით და სტრატეგიით მოვიქცეთ ნაკლები ფინანსური რესურსების პირობებში, მაგრამ ის რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის ენერგია, ეს არის სტრატეგიული აზროვნება, ეს არის ჭკუა და ეს არის პატრიოტიზმი. და აი ამით ჩვენ შეგვიძლია კარგი კამპანია ჩვენ მარგიქმედების კოეფიციენტი, როგორ ენერგიას ჩადებ. ხო და აი ახლა ბატონო ალექსანდრე, ის რომ არჩევნებში, საარჩევნო კამპანია დაწყებული აქვს 2-3 კვირა ჩვენ ჩართული ვართ, ის რომ ლიდერები ჩადიან რეგიონებში და ხვდებიან მოსახლეობას და პლუს ამას ხდება დამკვირვებლების ჩაწერა, ხო, და შეგროვება, ეს არის საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ თქვათ, რომ მთელი ძალები წარმართოთ არჩევნებისაკენ და გამარჯვებისაკენ. რა თქმა უნდა, დამკვირვებლები, როგორც ჯარისკაცები, ესეთი მეტაფორა შემოიტანეს ჩვენმა ლიდერებმა, აუცილებელია, იმიტომ რომ მასე გაგიყალბებენ, ხო, საჭირო ადგილზე იყოს შენი ჯარისკაცები და ის რაიონული ორგანიზაციები აწყობილი, რომლებიც აი ამ სიტუაციას ჩართულები იქნებიან. მაგრამ დამკვირვებლები და ჯარისკაცები ვერაფერს ვერ მოიტანენ, თუ არ მოვიდა ამომრჩეველი არჩევნებზე და არ მოგცა ხმა შენ. ამას ამომრჩეველს ვერ მოიყვანს დამკვირვებელი. საარჩევნო კამპანია ამიტომ შედგება ბევრი კომპონენტისაგან და რომ შევადაროთ აი საომარ პირობებს, ხო, იცით, დამკვირვებლები და ჯარისკაცები, რიგითი წევრები არიან ქვეით ჯარისკაცებს შეგვიძლია შევადაროთ. გენერლები გენერლებს, ვთქვათ, ლიდერები ვინც აყავს. მაგრამ რამდენი ქვეითიც არ უნდა ყავდეს შენ ჯარისკაცი, აი 20000-ის რომ იყოს, იყოს ასე ციფრზე საუბარი, შენ ომს ვერ მოიგებ. რატომ? იმიტომ რომ შენ გჭირდება იარაღი, შენ გჭირდება ბრონი, მანქანები, შენ გჭირდება ავიაცია, შენ გჭირდება артиლერია. შენ გჭირდება დაზვერვა, კონდაზვერვა და გჭირდება პირველ რიგში სამართავი პულტი. ეს არის штаბი. შენ რამდენი ქვეითი ჯარისკაცის არ უნდა ყავდეს, თუ არ არსებობს штаბი, საიდანაც იმართება ცენტრალიზებულად და სტრატეგიულად მთელი ბრძოლის ველი და სადაც იყენებ როგორც артиლერიას, ასევე სხვა ტექნიკას და გაქვს დაზვერვა და კონდაზვერვა, ამის გარეშე შენ ჯარისკაცების რაოდენობა ვერაფერს ვერ მოგიტანს ომში გამარჯვებაში, ეს არის აბსურდი. გადმოვიდეთ ახლა პოლიტიკის ველზე. ზუსტად ეგ ანალოგია არის. ჩვენ გვჭირდება სერიოზული მომზადება ამ არჩევნებისათვის. საჭირო არის ახაც ამ ველზე არა მარტო დამკვირვებლები და რიგითი წევრები, რომლებიც შექმნიან პარტიის შეხურს, არამედ ჩვენ გვჭირდება штаბი, ამას ქვია საარჩევნო штаბი, რომელიც ჩამოაყალიბა უკვე ყველა ორგანიზაციამ. ამ штаბებს უნდა ყავდეთ სათავეში თამამი ამ საქმეში გამოსტილი ადამიანი, რომელიც ამავე დროს სანდოობით სარგებლობს აი ამ ფრანგზე და штаბს თავისი სტრუქტურა აქვს, თავისი დღის წესრიგი აქვს, штаბი ქმნის საარჩევნო კამპანიის მთელ დღის წესრიგს და ის ყველანაირი ინფორმაციის აკუმულაციისა და ანალიზისა და ბრძანებების გაცემის ცენტრი არის. ამის გარეშე შეუძლებელია შენ შენი საარჩევნო კამპანია წარმართო ეფექტურად და ის მარგიქმედების კოეფიციენტი აიმაღლო. უფრო მეტიც, თუ არ არის ერთიანი სამეთვალყურეობა და ბრძანების გამცევი პუნქტი, შეიძლება ეს ჯარისკაცები ერთმანეთთან ქაოსშიც კი მოვიდნენ და მოხდეს სუბორდინაციის დარღვევა ან საერთოდ კოორდინაციის არევა აი ამ სხვადასხვა ბევრ ადამიანს შორის. ამიტომ პირველ რიგში გასაკეთებელია ეს და გასაკეთებელია რა? საარჩევნო კამპანია შედგება არა მარტო დამკვირვებლების შეკრებისაგან და რაიონებში გასვლებისაგან, საარჩევნო კამპანია, აი მე როგორც მესახება, შედგება პირველ რიგში პროგრამების წარდგენისაგან. პროგრამების, დარგობრივი პროგრამების ფუნდამენტური წარდგენა.
გასაგებია რომ ჩვენ გვაქვს იდება Facebook-ზე ცალკეული ამ პროგრამებიდან ამონარიდი პრინციპები. კი, მაგრამ მაგრამ ასევე არის ხოლმე ანალიტიკის ეთერში ამებზე. კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მე მაგალითად მაქვს შეხვედრები ადამიანთან, მოდიან ჩემთან პირდაპირად შეხვედრებზე სხვაგანაც და ყოველთვის არის ასეთი მოთხოვნა რომ სად არის პროგრამების განხილვის შეხვედრები, საერთო სახალხო განხილვები, ჩვენთან არის მომზადებული განათლების, ეკონომიკის, ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის პროგრამები და სხვა პროგრამები, იქ სამხედრო სფეროსი და საჭირო არის ასეთი პროგრამების გამოტანა და ფუნდამენტური განხილვების ჩატარება. ეს უნდა იყოს ჩვენი საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი შემადგენელი დღის წესი. ამაზე უკვე არის ნამუშევარი, რის დროს პროგრამები არის დაწყებული ანტიმაიდანის აი ამ პერიოდიდან, მოყოლებული შემდეგ ყოველთვის მუშავდებოდა და გამზადებული არის, არიან ამ პროგრამაზე მომუშავე ადამიანები, ბევრნი ძირითადად ჩვენი უშუალოდ ჩვენი პარტიის წევრებიდან, თუმცა არიან სხვა სპეციალისტებიც და ძალიან კარგი იქნება რომ პარალელურად აი ამ რეგიონებში სიარულისა მოხდეს ოფისში გამოტანა აი პროგრამების. ვიდმე რო თქვას ხო ხა ამაში ფინანსები არ ეხარჯება, არავინ არ ეთხოვს ხა რომ ვიცით რომ დიდი ბანერების დაბეჭდვა, ტელე დროის რეკლამის ყიდვა, ან აი ესეთი რაღაცა ნაცებრო აკეთებს რაღაც დემოკრატის ფესტივალები და კომპენზურებს, ჩვენ ვერ გავწდები და ეს ილუზია არის. მაგრამ არსებობს რესურსი, რომ დარბაზი არსებობს, შესაბამისი არსებობს დაწერილი პროგრამები, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ეს შექმნეს, არსებობს ტელევიზია, ეს არის საშუალება, რომ პირდაპირ ეთერში ჩაერთოს ესეთ გადაცემები, არსებობენ მოხალისეები და მსურველები, რომლებსაც დაესწრებიან და დიდი სიამოვნებით მოვლენ და ინტერაქტივში მიიღებენ მონაწილეობას თითოეული ამ პროგრამის განხილვაში და იქ სოფლის მეურნეობის პროგრამა რომ იქნება წარდგენილი, იქ ჩვენ სოფლის მეურნეობის ფერმერებს და გლეხებს რომ მოვიწევთ, თქვენ იქ ნახავთ როგორი სინერგია იქნება და პროგრამაში კიდევ რამდენი სიახლე შევა მეტი და ეს როგორ რეზონანს გამოიწევს ქართულ მაყურებელში. იგივე განათლების პროგრამაზე შე რომ მასწავლებლებს მოიწევ და მესერ მუშაკებს და ამ დაზარალებულ პროფესორებს უნივერსიტეტის შენახე როგორ გამოცოცხლდება და როგორ აქტუალურობა შეიძლება აი ამ პროგრამის წარდგენა. ამიტომ პროგრამების ფუნდამენტური წარდგენა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რომელიც საარჩევნო კამპანიის დროს ჩვენს დღის წესრიგს შექმნის და ამ დროს აქ არავითარი თანხები არ იხარჯება, ადამიანები თავად მოვლენ ტრანსპორტით ხო ოფისში. Ну ალბათ ზუსტად ეს არის, რომ ისეთი ფორმები უნდა მოვიძიოთ, ისეთ ფორმებზე გაკეთდეს აქცენტი, რომელსაც აი ეს ნაკლები ფინანსური რესურსი. რა თქმა უნდა, აი მას მაგალითად ამის რესურსი არის. მეორე რესურსი, რასაც იყენებს ყველა პოლიტიკური ძალა, ეს არის პერიოდულად კონფერენციები და მრგვალი მაგიდები, რომლებიც მოწყობა შეიძლება, აქაც ჩვენ გვაქვს ამის რესურსი. მადლობა ღმერთს, ყავს ბევრი კარგი ანალიტიკოსი თვითონ პარტიაში და პარტიის ბევრი მეგობარი, რომელიც უშუალოდ არ არის, შეიძლება ჯერჯერობით არ არის გაწევრიანებული, რომელსაც შეუძლია სხვადასხვა სამეცნიერო თუ სხვადასხვა თემებზე მიმდინარე პოლიტიკურ თემებზე მოვაწყოთ მრგვალი მაგიდები დისკუსიები, მოვიწიოთ პრესა, მედია, მოვიწიოთ მეინსტრიმული მედიაც მაგალითად და აქ მაგალითად დემოგრაფიის საკითხებზე საექსპერტო მრგვალი მაგიდა რომელიც ჩატარდება რა თქმა უნდა ჩვენი პარტიის ეგიდით და ჩვენი პარტიის წამყვანი ანალიტიკოსები მიიღებენ მონაწილეობა. შეიძლება ეს პირდაპირ ეთერშიც კი გადაიცეს ტელევიზიით. შემდგომ ამის გარდა ბრიფინგები რომელსაც ასევე აქტიურად იყენებენ ყველა პოლიტიკური ძალა. ახლა თქვენ ნახავთ ბრიფინგზე გააკეთებენ ნაცმოძრაობის და ლელოსა და წარმომადგენლები აბსოლუტურ სისულელეებზე. დღეში ხუთი ბრიფინგი ექნება. ხან ათელაშვილს, ხან იმას ანადოლიძეს, ხან ვიღაცას, ხან რაქვიაშვილს სისულელეებზე. ეს სასამართლო პროცესი, რასაც უყურეთ, ისიც რაღაცა ბრიფინგივით იყენებენ. რა თქმა უნდა, იყენებენ. ეს არ კიდევ ერთხელ მედიაში გამოსვლა, ხო რომ აქტიურები არიან. ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ ბრიფინგები, ანუ ჩვენი ლიდერები ჩაატარებენ, შეუძლია ჩაატარონ ბრიფინგები რა საკითხებზე? მიმდინარე აქტუალურ პოლიტიკურ საკითხებზე, რომელიც ეს იქნება ცალკე, სადაც იწვევს შენ თეს პრესას, მათ შორის სამთავრობო მეცნიერულ პრესას. გასაგებია რომ შეიძლება არ მოვიდნენ თავიდან, მაგრამ შენ ისეთი თემატიკა შეგიძლია მოძებნო ბრიფინგების დროს, რომელიც უშუალოდ მათ ინტერესთან არის, რომ მათ უნდა გამოაგზავნონ ჟურნალისტი. ბრიფინგები არის შემადგენელი ნაწილი საარჩევნო კამპანიის. ეს იგივეა რომ შენ არსენალში მაგალითად ბრონი მანქანები არ გამოიყენო ომის დროს, ხო? შემდეგ ეს არის
აუცილებელი არის აქციები, მაგრამ ეს აქციები შეიძლება იყოს არა მთელი რესურსის მობილიზაციით, არამედ ეს არის მაგალითად აქცია პერფორმანსები, მაგალითად სიმბოლური აქცია პერფორმანსები სხვადასხვა საკითხებზე. Ну, ამის დიდი გამოცდილება არის ჩვენ ჩვენ. დაიდგას მაგალითად სხვადასხვა სიტუაცია სხვადასხვა ორგანიზაციებთან. ეხლა მე არ ვიტყვი შეიძლება ის იყოს მაგალითად რომელიმე საერთოსთან, ან უცნობის ოფისთან, ან სასამართლოსთან, ან მარეგულირებელ კომისიასთან. ეხლა ბევრი თემებია, მე უბრალოდ ფორმაზე ვამბობ. არ არის სავალდებულო რომ აქციამ წაიღოს დიდი ესე იგი რესურსი და მოხდეს მთელი სპექტრის მობილიზება. არა, ესეთი არ იყოს რომ გამოგფიტოს. 50 ასკაციანი აქციები, რომლის ეფექტურობა გათვლილი არის რაზე? მედია გაშუქებაზე, პერფორმანსზე და სათქმელის მიტანაზე მაყურებლებისადმი, ხო? და კიდევ ერთი რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის, აი თქვენ ხედავთ როგორ დადიან აი ეს ბოკუჩავა და ნაცმოძრაობის სხვადასხვა ანასხლეტები იგივე ხაზარაზე ყოველდღე არიან ვაშინგტონში და ამერიკაში ხან ტრამპის შეხვედრებს ესწრებიან ხან კამალა ჰარისის და ასე შემდეგ ხო შენ იქ კარგად არის რეალურად ვის ხვდებიან თუ ხვდებიან თუ არა სერიოზულ დონეზე ვინმეს მაგრამ იცით რა არის ჩვენი ფრანგი არის ის ფრანგი რომელიც თავიდანვე საუბრობდა და საუბრობს რუსეთთან ურთიერთობის დალაგებაზე ხო ამიტომ ძალიან კარგი იქნება აი ამ პერიოდში ჩვენი ლიდერების ჩასვლა დემონსტრაციული მოსკოვში რუსეთის გარკვეულ პოლიტიკურ წრეებთან ურთიერთობის და მჭიდრო კავშირებისა და მოლაპარაკებების აი ამ პროცესის წარმოჩენა რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ისეთი პოლიტიკური ძალისათვის რომელიც მუდმივად რუსეთთან ურთიერთობის დალაგებაზე საუბრობს ხო ამისათვის უნდა მოიცალონ ასევე ჩვენმა ლიდერებმა. აი მე რა ჩამოთვალე ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა რაიონული ორგანიზაციების გახსნა და რა თქმა უნდა რაიონებში სიარული რაც ისედაც არის. ჩვენ თუ აი ამას კომპლექსში გავაკეთებთ ეს იქნება უკვე ეფექტური საარჩევნო კამპანია და ამას ყველაფერს უნდა ძლიერი მედია მხარდაჭერა. რა ჩვენ გვაქვს? ეს ყველაფერი უნდა გააშუქოს როგორც ალტიფომ ასევე ტელევიზია ობიექტივობა. სხვათაშორის იქაც არის უკვე აი ჩვენი წინაშეხვედრის შემდეგ ძალიან გააქტიურებულია დებატების იმართება ხშირად. ნუ ერთადერთი ზალა რომელიც მოდი ჩვენთან დებატებზე ვიცით ეს გირჩის ესეთი განაყოფია. დიახ, პირდაპირი ეთერები რო თუ გაკეთდება პროგრამების წარდგენის იქ რა თქმა უნდა დიდი ეროვნული გაერთიანებიდანაც იქნებიან ხალხი და ეს არა მარტო არის არამედ ეს უნდა იყოს ობიექტივის პირდაპირ ეთერში ხას უსვამ რატომ იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ეროვნული მაუწყებელი. ეროვნული მაუწყებლის გარეშე საქართველოსი არჩევნებში გამარჯვება აი ძალიან ძნელი. რატომ? იმიტომ რომ ვერ გიყურებს რაიონის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომლებიც არ შეადგენენ. ნუ განსაკუთრებით პრობლემაა ჩვენთვის სილქნეძე ვინც არის ის ნაწილი, მაგრამ სილქნეძე და ისედაც ინტერნეტში ყურება, ეს არ არის ჩემი მშობლების თაობისათვის, ეს არის მოუხერხებელი. ხო, ანუ მაგასო. ამიტომ ობიექტებს უყურებენ. ეროვნულმა ან ჩვენ რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ აი ამ პერიოდში სილქნეძეს ვაიძულოთ რომ გახსნას ეს და ჩაქვთოს იქ. აი ეს ყველაფერი რა ჩამოთვალე, ბატონო ალექსანდრე, ეს ვინ უნდა გააკეთოს? ამას ვერ გაწუდება მხოლოდ ლიდერი, ან რამდენიმე ლიდერი. აი თქვენ ხედავთ, ეხა ბოკუჩავა არის ლიდერი და ვაშაძე ნაციონალური მოძრაობის, ხო? გიორგი ვაშაძე. და მათ წარადგინეს გუნდი. ასევე აქეთ არის ლიდერი ეს მელია ის გვარამია თან მანთან არის ასევე მე მგონი ხოშტარია ხო რამდენიმე ლიდერია მათაც გუნდი აქვს წარდგენილი ანუ გუნდის გარეშე არავითარი საარჩევნო კამპანია და არავითარი შტაბი არ მუშაობს ამიტომ აი ეს სქემა რო ამუშავდეს პირველ რიგში ჩვენმა ლიდერებმა ნუ 4 ლიდერია თავიდანვე ეს იყო ეს ვიცოდით ისინი იყვნენ წამყვანი გამწევი ძალა აი ამ არტიფოსი ტელევიზიის შემდგომ უკვე პარტიის და დღეს უკვე მომწიფდა დრო, როდესაც ასეთ ბრძოლაში შენ თუ ჩაერთვები და შედიხარ სერიოზულ ბრძოლაში, რასაც ქვია უმაღლეს, შენ ფაქტურად თამაშობ უმაღლეს ლიგაში. აქ უკვე დანდობა არ არის, არავინ არ დაგინდობს შეცდომას არ გაპატიებს და სიზუსტეს. ყოველას უნდა პარლამენტში ყოლა ძალა. ხო ხედავ როგორ არის უცდება, მოითხოვს რომ ყველაფერი მისთვის იყოს. ნაცმოძრაობას პირიქითო თვითონ გამოიმარჯოს, ხო? აქ არავინ არ დაგინდობს შენ თუ არ იყავი ძლიერი და თუ არ აწყვე ძალიან ძლიერი მანქანა, პირდაპირ ომის მანქანა და ამისათვის საჭირო არის გუნდი. გუნდი ნიშნავს
ლიდერების მიერ დასახელებულ იმ ადამიანებს 10-15 ადამიანი შეიძლება 8 იყოს შეიძლება 15 მე ახლა ზუსტად არ ვიცი მაგრამ ადამიანები რომლებიც აი რამდენი წელი არის ანტიფორ არსებობს 3 წელი ხომ არის როგორც მეგონი 3 წლის მანძილზე ამ ტელევიზიაში და მე როგორი პარტია რომ იყო საზოგადოებამ კონსერვატიულმა საზოგადოებამ გაიცნო ის ადამიანები რომლებიც შემდგომ ძალიან შეუყვარდათ და გააჩინეს ნდობა სხვადასხვა ანალიტიკოსები, სპეციალისტები, ექსპერტები არიან უშუალოდ ჩვენი პარტიის წევრები, ვიცით ხო, ჩვენ ეს ადამიანები, არიან დიდი ეროვნული გაერთიანების წევრები, არიან საერთოდ არაპარტიულები, მაგრამ კარგი ექსპერტები, რომლებიც დიდი სიმპათიით იყვნენ და ჩართული ჩვენთან ყოველთვის. აი ეს ადამიანები, რომლებიც 3 წლის მანძილზე, რომლებმაც გაუძლეს ყველანაირ ცდუნებას სხვადასხვა ორგანიზაციებში მიტყუების, იქ ფინანსები და ასე შემდეგ ჩვენ ხო ვიცით, ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა, ხო? ვიცით. ადამიანებმა, რომლებმაც გაუძლეს იმ დარტყმებს, იმ წნეხს საზოგადოებიდან, ბოლოს და ბოლოს საკუთარ სანათესაოში, საახლობლოში, სამსახურებში, ხო? საერთოდ საზოგადოებაში ადამიანებმა, რომლებმაც მიიღეს ბევრი დარტყმები და მიუხედავად ის იმისა, პრინციპულად შეინარჩუნეს ის პოზიცია, რაც არის ეროვნული კონსერვატიული პოზიცია და ასეთი ადამიანები 3 წელიწადში უკვე ჩვენს თვალწინ არის. ამ ადამიანებს მეტი შემოწმება და გადამოწმება აღარ ჭირდებათ. ესეთ ადამიანებს ვინც ამოწმებს, ესეც არის ხო ის გუნდი რაზეც არის. ეს არის ხო, თავიდანვე გახსოვთ, როდესაც დაიწყო ეს საუბარი, აი როდესაც დაფუძნდა პარტია, მაშინ ბატონ ზურამ ახარაძე და ლიდერები საუბრობდნენ იმაზე, რომ ჩვენ გვინდა გავიაროთ ის გზა. რო ჩამოყალიბდეს რაღაცა პერიოდის მერე გუნდი ადამიანების რომლებიც გაუძლებენ ყველაფერს იბზოლენ ჩვენთან ერთად ყოველგვარი თანხის გარეშე გამოყვებიან და გაუძლებენ ცდუნებებსაც და დარტყმებსაც ხო და მივედით აქამდე ხო აი ეს ადამიანები უკვე არიან საზოგადოებისა და ისტორიულ პროცესის მიერ შემოწმებულები ყველანაირად მათ უნდა ენდოს უკვე ქართული საზოგადოება და ეს გუნდი უნდა წარადგინოს ჩვენმა ოთხმა ლიდერმა მათ როგორც აი ბოკუჩავა და ვაშაძე წარადგენს იმ აი სოფო ექიმი ну ცოტა კომიკური ხა ის არის ის რო არის ბაქრაძე მაქფონზე თუ ვიტყვით არავის აღარ მოუნდება გახლავთ ბაქრაძის რატომ ამბობ მე ხა ის გიორგი ჯაფარიძე ხო წარადგენს ეხა ნახეთ თქვენ ესენი ჩართულები არიან უკვე საარჩევნო კამპანიაში უშუალოდ და უნდა მოხდეს ამ გუნდის იმიტომ რომ შეუძლებელი ხო ოთხმა კაცს მაკეთოს ყველაფერი ეგა რეგიონში იაროს იმას შეგვიძლია ისო პროგრამულის გაიტანოს ერთი დღე მე რიგ წავდე ბრიფი შეუძლებელი ამიტომ გუნდი იმისთვის არსებობს რომ მოხდეს დელეგირება რაღაც რაღაცების მაგალითად თქვა იგივე განათლების პროექტის გატანა ფართო საზოგადოების წინაშე შეიძლება გუნდის წევრებს დაევალო და საერთოდ არ მოწდეს ლიდერი ამაში პარტიის ლიდერზე ვამბობ და პარტიის ლიდერი მოწდეს მაგალითად საერთაშორისო საკითხებში ხო აი ეს გუნდის დელეგირება უნდა მოხდეს იმისათვის რომ იმუშაოს штаბმა გამართულად და არავითარი არ იყოს შემთხვევითი მოვლენები და ჩვენ უკვე გავიდეთ გამართულად გავიდეთ უკვე საარჩევნო სწორზე ისე რომ ხალხმა გაიცნოს ვინა ვართ რა ვარ და რა მოგვაქვს როგორი არის ქართველი კონსერვატული ამორჩეველი ამაჩო ყურადღება უნდა მოვაქციოთ ვინ არის ჩვენი ამორჩეველი ძირითადად ეს ამორჩეველები არიან ახალგაზრდები მაგრამ უფრო საშუალო ასაკის და ხნიერი ადამიანები რომლების გამოყვანა არჩევნებზე არის ძალიან ძნელი. ამ ლიბერალების გამოყვანა მარტივია. ემოციებზე ააგდე. ეს ვიდეოს ჩაუყარეთ. რაღაც ჩა დაანახებ, რაღაც გამოვარდებია, მაგრამ ჩვენ საქმე გვაქვს მამაჩების თაობასთან. ჩვენი მომხრები მამაჩების თაობა არიან, ჩემი თაობა, თქვენი თაობა, ახალგაზრდებიც არიან, მაგრამ ძირითადად იცი რა ხალხია ჩვენი მომხრე? აი 80-იან წლების ეროვნული მოძრაობა რო აქვს ნახე მე 90-იან წლები რო გამოიარეს ის ტყუილები ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია და ტყუილი რო ნახეს მე რო ნახეს ეს მიშას დრო და რო იციან რა არის მიშას დრო და მე უკვე აი ეს 12 წლიდან რო დაიწყო აი ეს რეჟიმი იციან აი მაგათ რო ყველაფერი ნანახი აქვთ მაგათ ჩვენ ესე ადვილად ვერ გამოიყვან ეგენი არჩევნებზე აღარ დადიოდნენ და ჩვენ სწორედ ის ხალხი გვინდა ვინც არჩევნებზე არ დადიოდა და ეროვნული ხალხია და მათი გამოყვანა არის საკმაოდ ძნელი, რთული, იმიტომ რომ მათ შენ მაშინ უნდა შეესთავაზო ძალიან სერიოზული რამ. უნდა შეესთავაზო, უნდა აჩვენო. მოითხოვენ ისინი პირდაპირ. ვინ ახარ და რა მოგაქვს?
ვინახანუ რაც არ რაც მარტო ლიდერები არა დღეს დამთავრდა ის პერიოდი რომ აი პირველი მიშა მეორე გრიშა და მე დაანჩერე ვინ იყო სულ ერთია ეს ხალხი დღეს უკვე უყურებს მეუცე ვინ გიწერია სიაში და 20-ე ვინ არიან ეს ხალხი რა გუნდია რა ბექგრაუნდი აქვს რა პროფესიონალური კვალიფიკაცია გამოიარეს რისი გაკეთება შეუძლეს რა უნარები აქვს ხო რისი სპეციალისტები არიან და პარლამენტში რომ მოხვდებიან არიან იურისტები, პოლიტოლოგები, ეკონომისტები, ექიმები, ხელოვნების წარმომადგენლები არიან თუ არ არიან კვალიფიციური ადამიანები. ეს ხალხი ამას უყურებს. ეს ხალხი კიდევ ერთხელ მათ ისინი არიან ძალიან ფრთხილები, მათ არ უნდათ კიდევ ერთხელ შეცდნენ. ამიტომ შენ უნდა წარადგინო ძალიან სოლიდური ჯგუფი წარმომადგენლობითი, რომლებსაც რომელთან უკან ისე ვიდგებიან სხვა სპეციალისტები და მეცნიერები. რომელიც იქნება საქართველოს მომავალი. საერთოდ სახალხო პარტია უნდა ვიყოს, საერთოდ სახალხო პარტია ვარ ჩვენ ხალხის წიაღიდან წამოსული და ეხლა ჩვენ საარჩევნო კამპანიის დროს უნდა შევისრუტოთ მთელი ხალხში რაც არსებობს ეროვნული სულისკვეთება და სპეციალისტები ეროვნულიდან გაწყობილი ვინც არიან, უნდა მოვიყვანოთ ისინი და ჩავთოთ საერთო პროცესში. და ეს ხალხი კონსერვატორებისთვის მიუღებელი ეროვნული ხალხისათვის ისეთი იმიჯის შექმნა როდესაც ჩვენ ხარ დაუბალანსებელი, ანუ რადიკალიზმი და თვით იზოლირებისაკენ მიდრეკილება არ მოსწონს კონსერვატულ მოსახლეობას, მე მაგ შეხება ვიცი. მათ მოსწონთ დაბალანსებული პოლიტიკა, ეს რაც ნიშნავს, რომ ყველა ფრანგთან უნდა დააბალანსო პოლიტიკა, რა თქმა უნდა, მეხუთე კოლონას არ გულისხმობ. ხელისუფლებასთანაც ისე უნდა იყოს, შეძლო რომ მათ წაართვა ხმები ისე რო არ შეხვიდე ისე დაპირისპირებაში, რომელიც შენ არაფერს არ მოგიტანს, ხო? ეს არის პოლიტიკა. მათ მოსწონთ რაციონალური მიდგომა. წინააღმდეგ ისტერიისა და ზედმეტი ემოციურობისა. ის ისტერია და ემოციურობა და გურზემ ჯიხის ყრა, აი ესე. ესე ჩვენ ჩავობაროთ 90-იან წლებს ძველ ეროვნულ მოძრაობას. დღეს ხალხს აღარ ჭირდება ისტერია. დღეს ჭირდება ხალხს რაციონალური პოლიტიკა და გააზრებები. ასევე მათ მოსწონთ რა? მათ მოსწონთ აკადემიურობა და სოლიდურობა. სამწუხაროდ ხო და ვამშავებს. აკადემიურობა საწინააღმდეგო არასერიოზულობისა. შენ უნდა მისე ამ მოსახლეობას ისეთი პარტიის სახე რომ აქ არის აკადემიური მიდგომა, ყველაფრისადმი და არა ზერელე და არასერიოზული. ვერ აიტანს ეს მოსახლეობა ამას და რაც თავარი არის პოზიტიურობა და არა ნეგატიურობა. რაც ნიშნავს პოზიტიურობა? ხალხი დაიღალა ამდენი ნეგატივით. ჩართავ ნაცნობობის ტელევიზიებს არის შური, ღვარძლი, გინება, ჩართავ ამ ოცნებას, ისინიც აგინებენ იმას. ჩვენთან რო ჩარჩავ ტელევიზია, ჩვენთან უნდა იყოს ძირითად პოზიტივი. გავიგეთ ის 12 წელი, რაც იყო შეცდომები იყო ოცნები. ჩვენ უნდა თქვათ, რა მოგვაქვს. და პოზიტიური კრიტიკა არის კონსტრუქციული კრიტიკა. როდესაც ამბობ, რომ ეს ასე არ ვარგა, იქვე უნდა დადო, აი ეს უმჯობესია გაკეთდეს. პოზიტიური კრიტიკა ყოველთვის შეიცავს ალტერნატივას. როდესაც ჩვენ აკრიტიკებ, მაგრამ ალტერნატივას არ დებ, ეს გადადის ნეგატივში და დესტრუქციაში. და ეს ხალხს აღარ უნდა, აღარ შეამონებს. და არის კონტრპროდუქტიული ოცნების ხელისუფლების თვითმიზნური კრიტიკა, რაც მე ხშირად მესმის ხოლმე, არის კონტრპროდუქტიული, ბატონ ალექსანდრე. და მე არჩევნების მერე ჩემი სიტყვები გააცხენდება ძალიან ბევრს. საჭირო არის კონსტრუქციული კრიტიკა, მხოლოდ არა ჩასაფრება, არამედ პრესინგი. პრესინგი არის ყოველთვის მიწოლა, რა თქვა, იმაზე მიაწვე, არა ლანძღვით, არა გინებით, არამედ დიპლომატიურად. ამიტომ თუ ჩვენ ამ მიმართულებით წავედით და ეს არის გასაკეთებელი სასწრაფოდ, დღეს ხარ თუ არა და ერთ კვირაში, ორ კვირაში იქნება დაგვიანებული. და ჩვენი კამპანია არ იქნება ძლიერი და ეფექტური და ჩვენი ხალხის რესურს ვერ გამოვიყენებთ ისე, როგორც შეგვეძლო გამოგვიყენებინა. დიდი მადლობა ბატონ ელიზბარ საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი იყო ბატონი ელიზბარ ელიზბარაშვილი. ხა ჩვენ გვექნება მოკლე ჭრა და შემდეგ დაბრუნდებით გადაცემის მეორე სტუმართან ერთად, ბატონ გიორგი ბილცეცხლაშვილთან ერთად. ჩვენ ასევე მოკლედ განვიხილეთ საქართველოში არსებული ვითარება. სულ უფრო მეტად შეშფოთებულები ვართ ამ ქვეყნის ტრაექტორიაზე, რომელიც ევროკავშირს შორდება. ბორელი თავის განცხადებით სწოდავს, ვინაიდან არასწორ ინფორმაციას აწვდის ევროპულ საზოგადოებას და რაც მთავარია ქართულ საზოგადოებას. რითი ვცილდებით?
არც ერთი რეიტინგი არ არსებობს ადამიანის უფლებებიდან დაწყებული, პოლიტიკურ და სხვა თავისუფლებებით დამთავრებული, ეკონომიკური ასპექტებით დამთავრებული, მართლმსაჯულოების სისტემით დამთავრებული. ბორელი ამით უნდა ხელმძღვანელობდეს და არა იმ ემოციით, რომელიც მას შეიძლება გაუჩნდეს აი ამ რადიკალური ოპოზიციის მრავალრიცხოვან სახელებით, მრავალრიცხოვანი სახელებისაგან შემდგარი წერილის ან პეტიციის შინაარსიდან. ეს იმ ბინძური კამპანიის ნაწილია, რასაც ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ვისმენდით, უყურებდით. თქვენ იცით, რომ საქართველოსთან მიმართებაში აქვთ არასწორი დამოკიდებულება, თუნდაც არასამართლიანი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, თუნდაც ავიღოთ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, ხო? შეიძლება დღეს არ გახსნან, მიიღონ პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორც მაგალითად კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით იქნა კეთებული, რომ გამოეყენებინათ სიტუაცია ქვეყანაში არეულობის მოწყობასთან დაკავშირებით და შემდეგ რამდენიმე თვეში მიიღეს აბსოლუტურად საპირისპირო გადაწყვეტილება. რა შეიცვალა? ჩვენ ერთადერთი რაც გსურს, რომ არ არყიოს უცხო ფულმა ქართული პოლიტიკა, არ დააზიანოს ქართული ხალხის თავისუფალი არჩევანი. და თუ ამის გულისთვის გვაკრიტიკებენ, ამის გულის სანქციებს დაგვიწესებენ, მერწმუნეთ, ისინი ძალიან მალე ამ პოზიციებს გადასინჯავენ, იმიტომ რომ არ შეიძლება უსამართლობა გრძელდებოდეს განუწყვეტლივ, განუსაზღვრელად, მათ შორის სხვის თვალში ამ პატარა ხიჭების აღმოჩენას საკუთარ თვალებში და საკუთარ ორგანიზაციებში და ქვეყნებში ჯობიათ დირეები მოაცილონ, რაც აქვთ და რაც მათ ძალიან ძიმეთ აწევთ. გუშინდელმა განცხადებამ ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენლის ჯოზეფ ბორელის მხრიდან, რომელიც ღიად ამბობს, რომ სულ უფრო შემაშფოთებელია საქართველოს ტრაექტორია, რომელიც შორდება ევროკავშირს, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს გზა ევროკავშირისკენ ჩახერგილია ივანიშვილის ხელისუფლების პირობებში და ამ ურთიერთობის აღდგენა საქართველოს ევროპული პერსპექტივის დაბრუნება შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ პროევროპული არჩევანით 26 ოქტომბრის არჩევნებზე. ეს არის ის მომენტი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია დავიბრუნოთ საქართველოს ევროინტეგრაციის პერსპექტივა და არჩევნების შემდეგ ძალიან მოკლე დროში გავხსნათ მოლაპარაკებები ევროკავშირთან გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ვაგდელებ საუბარს სახელმწიფო მართვის სპეციალისტთან, ბატონ გიორგი კბილცესხაშვილთან. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით ალექსანდრე, მიესალმები მაყურებელს. ნუ აი ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები, ქართული ოცნება ცდილობს თავი იმართლოს თუ ახსნას, რომ მათ მხოლოდ გამჭირვალება უნდა და არაფერი ცუდი, მაგრამ საკმაოდ მკაფიო განცხადებები კეთდება დასავლეთიდან, შეგვიძლია ვთქვათ. პირდაპირ ამბობენ, ეს კანონი არ უნდა მიიღოთ, ის პარტიები არ უნდა აგრძელოთ, ანუ როგორ უნდა წარმართოთ ყოველდღიური პოლიტიკური ცხოვრება, კაფეოდ გვეუბნებიან. ოცნებაც წლების განმავლობაში პირდაპირ იმეორებდა და ასრულებდა, რასაც ეუბნებოდნენ, აი ბოლოს მახსოვს კიდე ზამთარში გამოიყენა ესეთი ტერმინი კობახიზემ, რომ რასაც დაადებენ თვითონ იმ კანონს მივიღებდო, არ არისო პრობლემა, სხვა სხვა ვერსიები გვაქვსო. მაგრამ ამის შემდეგ უკვე ნელ-ნელა ეს რაღაცა ხელით მართვა, ყოველ შემთხვევაში რიტორიკის დონეზე და კონკრეტული ნაბიჯებიც იყო. ისეთი განსაკუთრებული არაფერი ხო, განსაკუთრებით ხა აგენტების კანონზე, მაგრამ აი ესეთი ფორმაა, ხო? რამდენად აი სადამდე შეიძლება მივიდეს ეს ყველაფერი თან იმის ფონზე, რომ ოცნება აი წინასაარჩევნოს მაინც ლოგოზე გადმოტანილი აქვს ევროკავშირის დროშა, ხო? და თან ესე დაპირისპირებაშია. სადამდე შეიძლება ეს ყველაფერი მივიდეს? ჩვენ ხედავთ ახლა, რომ წინასაარჩევნოთ მთავარი საკითხი, მთავარი თემა რაზეც აიგება პროდასალური ძალების მცდელობა, რომ დაიწერონ პოლიტიკური ქულები, ამით წარმატება მიაღწიონ არჩევნებზე, ან თუ ვერ იქნება წარმატება მიღწეული არჩევნებზე, არჩევნების შემდგომ პერიოდში ეს გამოიყენონ ქვეყანაში არეულობების შესაქმნელად, არის სწორედ ეს ისევე აგენტების შესახებ კანონი, რომელიც უკვე მე მგონი მეორე წელია ჩვენს ქვეყანაში მთავარ პოლიტიკურ სალაპარაკო თემად იქცა. ცხადია, რომ ეხლა რადიკალური ცვლილება ამ საკითხში არ იქნება და ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ სწორედ ეს საკითხი იქნება კიდევ უფრო გააქტიურებული მათი მხრიდან და კიდევ უფრო მეტად შეესდებიან, რომ ქართული ოცნების დემონიზება მოახდინოთ აი ამ საკითხის გარშემო, რაც ჩანს უკვე სხვათა შორის საკონსტიტუციო სასამართლოში ამ სარჩელის შეტანით.
ერთის მხრივ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ემსახურება მათი მხრიდან ამ მიზანს, მაგრამ ქართულ ოცნებასაც მიეცა კიდევ ერთხელ შესაძლებლობა წინასაარჩენოთ, რომ საკუთარ ამომრჩევლს საკუთარი კონსერვატიულობა, ეროვნულობა დაუმტკიცოს, ანუ ეს ორმხრივი პრივილეგიების, რაღაცა ქულების დაწერის შესაძლებლობა იქცა. პრინციპში ეს სიტუაცია არ ამგონია, რომ მოახლოს მომავალში შეიცვალოს და ფიქრობ, რომ არჩევნებამდე საკუთარი თავის აქტუალიზაციას ორივე ფლანგი ასრულებს ამ თემის პარადიგმაში. კარგი შესაძლებლობა მიეცათ აი ამ საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე პროცესებით, რომ წარმოაჩინონ საკუთარი თავი. ფიქრობ, რომ ქართული ოცნების მთავარი პრობლემა, ჩემი აზრით, ეს არ უკავშირდება უშუალოდ ამ პროცესს, მას შემდეგ, რაც მათ გადაწყვიტეს, რომ დასავლეთს რაღაცა ძლიერი ნაბიჯებით თუ შედარებით რბილი პოლიტიკით დაუპირისპირდნენ, ყოველ შემთხვევაში თლიანობაში აიღონ შედარებით ანტიდასავლური კურსი, წარმოადგენს ის, რომ ის არის ძალა ისევ დასავლური, ასე ვთქვათ, ხელდასმით მოყვანილი თავის დროზე ხელისუფლებაში და ძალიან რთულია თანამედროვე გლობალური მართვის პირობებში, როდესაც შენ ხარ კონკრეტული გავლენის ჯგუფის ხელდასმით მოხვედრილი კონკრეტული ქვეყნის სათავეში, ამ ასე ვთქვათ გავლენის ჯგუფებს თლიანად განუდგენ, თლიანად დაუპირისპირდე, ვინაიდან მათ აქვთ ძალიან სერიოზული კონტროლის მექანიზმი. ხო, სხვათა შორის მეც პირადად ეს განცდა მაქვს ხოლმე. ეს უბრალოდ რო უყურებ, ვთქვათ, აი დებატებს თუნდაც აი ამ კანონთან დაკავშირებით, თითოეული ადამიანი მიკვირს ოცნების გუნდში, რომელიც აი ამ რიტორიკით გამოდის, რომელსაც დასავლეთს არ მოწონს, ხო? ანუ ის, რომ ვიღაც ადამიანი გამოდის და აპარაკობს დასავლეთის წინააღმდეგ მათ გუნდში, უკვე გიკვირს. მაგრამ ერთია ლაპარაკი და მეორეა კრიზისულ მომენტში როგორ რამდენად შეძლებენ ეს ადამიანები პრინციპულად დადგომას, ხო? შეიძლება რაღაც მომენტამდე ისინი თქვათ საერთო გუნდის თამაშს თამაშობენ, მაგრამ ოდესაც ძალიან გაცხლდება სიტუაცია, აი ეს რაღაცა გადახტომა მოხდეს, ხო? შეიძლება არის მოსაზრება, რომ 12 წელი თქვათ ოცნება ისეთაც ცდილობდა, ისეთი ხალხი შეერჩია, მაგრამ ალბათ ეს აი ეს სანდოობის პრობლემაც არის და რამდენად არის ალბათ აი თქვენი აზრი როგორია ოცნებაში, თუ შეიძლება ვიფიქროთ, რომ აი ამ არჩევნებს ასევე ფიქრობენ იმისთვის, რომ უფრო სანდო ადამიანებით მოხდეს გუნდის დაკომპლექტება, ხო? რომ ის ადამიანები სხვა რიტორიკით მოვიდნენ, სხვა გუნდში მივიდნენ და სხვა გუნდი შერჩათ ხელში, ხო? რამდენად ფიქრობენ ამაზე ლიდერშიპი ოცნების საინტერესო? ნუ არ ვიცი, სიმართლე გითხრა, რა ამ ხრივ რა პოლიტიკას აწარმოებენ, ცხადია, ასეთი მიდგომა თუ ექნება და გაცილებით ხარისხიანი იქნება მათი ასე ვთქვათ წინასაარჩევნო შექმნილი. აკეთებ ვიღაცა გადახდეს ვთქვათ ოპოზიციაში, ნუ ვერ გამტყუნებ, იმიტომ რომ 10 წელი, ანუ ვინ ვის ღალატობს კიდე ვერ გაიგებ, ხო? ესენი ღალატობენ ოცნებას თუ ოცნება დასავლეთს, რაღაც უთ ესეთი სიტუაციაა. კი, 10 წელი მიმდინარეობდა შეჯიბრი იმაში, ვინ უფრო პროდასავლელი იყო და ვინ უფრო უკეთ გაატარებდა ამ ქვეყანაში დასავლეთის ინტერესებს. საბოლოო ჯამში აი ამ ქცევას შეჩვეული ადამიანების ჯგუფის რადიკალური ცვლილება არის ძალიან რთული მართავძანებ და ცხადია, რომ ეს წარმოადგენს მათთვის სერიოზულ პრობლემას. ეს არის საკადრო პრობლემა, რაც გააჩნია. და ეხა ერთი ხელაღებით, რომ რაღაცა 95% შემადგენლობისა, რომელიც ასე იქცეოდა, ყოველ შემთხვევაში ძირითადი ბირთვი მათი გადაიქცეს ულტრა ეროვნულ და კონსერვატიულ ხალხად, არის ურთულესი და ეს რამე ბუნებაში, პოლიტიკაში ყოველ შემთხვევაში ძალიან იშვიათად და თითქმის არ ხდება. და ისეთ სიტუაციაში, რომელიც არის მოსალოდნელი არჩევნების შემდეგ, როდესაც ეხლა დასავლეთი მაინც ბოლომდე ჩვენ ვხედავთ, რომ ასე ვთქვათ 100%-იან გამწვავებაზე ჯერჯერობით არ წასულა, არ დაუწესებია ისეთი ტიპის სანქციები, რაც ძალიან დააწებოდა ოცნების ასე ვთქვათ შემადგენლობას, მათ წარმომადგენლობას, ლიდერშიპს და ასე შემდეგ. უფრო სწორად ვთქვათ, სანქციები დაგვემუქრა. აი, მუქარის დონეზე ის სამართლის ხო არ ჩათვლით ძველს. ხო, და აქედან გამომდინარე აი ამ ადამიანების მიდგომა, რომლებიც გახდნენ რიტორიკის დონეზე დასავლეთის მოწინააღმდეგენი და არიან ოცნების რიგებში, შეიძლება ვთქვათ, რომ შესაძლებელია უბრალოდ აი ამ მოცემულობით გამომდინარეობს, რომ რადგან ჯერ დასავლეთი არ წასულა გამწვავებაზე, ისინი რჩებიან ოცნების შემადგენლობაში, ჯერჯერობით არ ფიქრობენ იქიდან წასვლაზე და ვინმესთან გადასვლაზე, სადაც უფრო პროდასავლური რიტორიკა. მაგრამ როდესაც დაიძაბება სიტუაცია, როდესაც თუ ოცნება დაპირებაში ასრულებს, მოდი ასე ვთქვათ, და აიღებს საკონსტიტუციო უმრავლესობას ან ამასთან მიახლოებულ შედეგს დადებს არჩევნებზე, ცხადია ეს გამოიწვევს
მოიწვევს ამ ქვეყანაში ძალიან სერიოზულ აფეთქებას პოლიტიკური პროცესისა დასავლური ძალების მხრიდან. და აი ამ სიტუაციაში არა მხოლოდ აკაფეთქდება სიტუაცია, არამედ ის მუქარები, რაც გაისმის ახლა დასავლეთიდან, მოვა რეალიზებაში აუცილებლად და უკვე შემდეგ საკუთარ ტყავზე იგრძნობს ნებისმიერი ოცნების წევრი იმას, რაც ახლა ისმის მხოლოდ მუქარის დონეს. აი ამიტომ არის ეს ძალიან საინტერესო, თუ როგორი იქნება აი მათი შემდგომი მოღვაწეობა ქართული ოცნების შემადგენლობაში. მე ესეთი კითხვა მებადება, რომ ოცნება ნუ თუ აი ამ დასავლეთთან დაპირისპირებაში შედის და რიტორიკის დონეზე ჩანს, რომ შესულია მიუხედავად ევროკავშირის დროშის გამოფენის, ანუ ჩანს, რომ ანტაგონისტურად არიან, ხო? ანუ თუ მართლა შედის და ჩვენ ვამბობთ, რომ პრობლემურია საკუთარ გუნდში იპოვო ბევრი სანდო ადამიანი, ხო? გასაგებია შენ ძალაუფლების დათმობა არ გინდა, მაგრამ როდესაც ამხელა ხიფათის წინაშე დგახა, რომელიც ესე აი თქვა, ყველგან არის მოცული აი ამ მისი კადრებით, ის გავლენის აგენტები მარტო NGO-ში ხო არ არიან, ხო? აი რატო არის, რომ ესეთი გამალებით იბრძვის იმისთვის, რომ ძალა, რომელიც თანმიმდევრულია ამ ანტიდასალურ რიტორიკაში, ანტიდასალურ მიდგომებში, ეროვნული ფლანგი, რატომ არის, რომ ყველაზე მათ შორის არასამართლებელი და ყველაზე მკაცრად ჩვენ ფლანგს უდგება, ხო? ვერაცნობიერებს რა ბრძოლაშია შესული, თუ უბრალოდ, რა ვიცი, დასაგონია, რომ აი ყველას ყველას და ყველაფერს ერთად დაამარცხებს. თუ აი რა არის აი მის мотиваცია, რომ მაგალითად ჩვენ უფრო უხეშად გვიდგება, ხა სხვათა შორის, და გამიზელდება სიტყვა, მაგრამ მინდა თქვა, რომ მაგალითად დღეს გამოქვეყნდა ერთ კვარტალში, ანუ ერთ მეოთხეში წლის, რამდენი იყო შემოსავალი კონკრეტული ტელევიზიების. და ფორმულაში მაგალითად, რომელსაც ჩვენნაირი რეიტინგი აქვს, ანუ არ ვედრები თავარახს და სხვებს, ხო? ჩვენზე აქვს 1.200.000 ჯერ მეტი შემოსავალი რეკლამები. მაგრამ ჩვენ საერთოდ არ აქვს. ხო, ანუ ესეც ხო თავრობის გამო ხდება, რომ აქვს ვერავინ ვერ ბედავს თქვა რეკლამებს. აი ეს მიდგომები თუ გაიაზრეს, რომ დასავლეთ უპირისპირდება, რატო გრძელდება მაინც და ჩვენთან მიმართება შატო ფლესინგას? რისი ბრალი, როგორი ხსნება ეს თქვენი აზრი? მე ვფიქრობ, ქართულმა უცნებამ ჯერჯერობით მართლა ვერ გაიაზრა ის, რომ ამ ბრძოლაში მას მოუწევს ძალიან სერიოზულ პრობლემებთან შეჯახება და რომ ეს დაპირებული რაღაც საკონსტიტუციო უმრავლესობა არც ისე მარტივად ხელმისაწვდომი იქნება. იმიტომ რომ სწორედ ამ ლოგიკით იხსნება ეს მიდგომები ეროვნული ძალების მიმართ, რადგან ის განგვიხილავს, განიხილავს ეროვნულ ფლანგს და პოლიტიკურ პარტიებს კონკურენტებად ძალიან მარტივად და ფიქრობს, რომ თუ ამ ადამიანებს დაუთმობს საარჩევნო ხმებს, დათმობაში გულისხმობს იმას, რომ სამართლებრივად მათ მიმართ განწყობილი, ვთქვა, ამომრჩევლიც კი თვითონ უნდა გადაიბიროს, ამ შემთხვევაში მას ექნება პრობლემა იმისა, რომ არჩევნებზე უბრალოდ გამარჯვება მოიპოვოს. და სინამდვილეში გამარჯვების მოპოვების პრობლემა ამის მიუხედავად, ეს რომც განახორციელოს და ბოლომდე რეპრესიაში მოაქციოს, ესე ვთქვა, ეროვნული ფლანგი, ქართულ ოცნებას აუცილებლად ექნება. და ის გაჟღერებული საკონსტიტუციო უმრავლესობა და ეს დაპირებები არის ძალიან უტოპიური ჩემი აზრით, იმიტომ რომ თუ გავიხსენებთ წინა არჩევნებს, როდესაც მაშინ, როდესაც გაცილებით უფრო მეტი რეიტინგი ჰქონდა ქართულ ოცნებას, ჩვენ მიახლოებულ შედეგსაც კი ვერ გავიხსენებთ, როდესაც ეს მოახერხა ქართულმა ოცნებამ. და უბრალოდ რომ ანალიტიკურად გადავავლოთ თვალი საქართველოს ამომრჩევლების შემადგენლობას, ჩვენ დავინახავთ, რომ ამ შემადგენლობაში დაუშვათ იმ ეროვნულად განწყობილი ადამიანების წილი იგივე დარჩა, მაგრამ ძალიან არის გაზრდილი ახალგაზრდების რიცხვი, რომლებიც ადრე არ ყოფილან ამომრჩევლები, ახლა მოუწიათ ასაკმა, არიან ლიბერალურად განწყობილი და ჩვენ ვნახეთ მათი ქცევები. მოტივირებულები არიან არჩევნებზე მისვლა. ძალიან მოტივირებულები არიან, თუ წარსულ წლებში ახლა ახალგაზრდა რაღაც თავის ცხოვრება, კარტობა და რაღაცეებზე ფიქრობს და სრულიად არანაღლებს და პოლიტიკური პროცესი, ახლა მისთვის ეს არის ეგზისტენციალური მნიშვნელობის კონი, რომ პრინციპის ამბავი, პრინციპის ამბავი და წავიდეს და აუცილებლად გააკეთოს ის, რაც მისთვის არის ესე ჯერა, ხო, რა თქმა უნდა ის. შეცდომაშია შეყვანილი, მაგრამ ამას გააკეთებს. აი ამ ფონზე ქართულ ოცნებას აუცილებლად დასჭირდება პოლიტიკური დახმარება სხვა პოლიტიკური ძალების. და არც ერთი სხვა მთელ პოლიტიკურ სპექტრზე, ვინც არიან დღეს და აპირებენ არჩევნებში მონაწილეობას, ამ ხრივ არ შეიძლება განიხილებოდეს, იმიტომ რომ ყველანი იმეორებენ დასავლეთის რიტორიკას, ყველანი იმეორებენ, რომ ქართული ოცნება უნდა დამთავრდეს. ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ ქართულ ოცნებასთან გვაქვს ძალიან სერიოზულ საკითხებზე განსხვავებული პოზიციები,
ძალიან გვიხარია, მოდი გულწრფელად ვთქვათ, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ეს კურსი აიღო, თუნდაც მოჩვენებით, თუნდაც არა ისე, როგორც დავუშვათ, ჩვენ გავაკეთებდით მათ ადგილას, ეს მაინც მოსაწონია, ხო, ჩვენთვის და შესაბამისად კრიტიკულ სიტუაციაში თუ ჩვენ დაგვიდგება საფრთხე ქვეყნის განადგურებისა, ერთადერთი ძალა, ვისაც შეუძლია აი ამ პოზიციაზე მდგარ ხელისუფლებას დაეხმაროს, ეს არის ეროვნული ფლანგი და ამას უნდა დაანახო. ამას თუ ვერ დაინახავს ქართული ოცნება, ეს იქცევა არა მხოლოდ მათ, არამედ მთელი ჩვენი ქვეყნის სერიოზულ პრობლემად. ხო, აქ ახლა რაზია საუბარი, ხო, დახმარება იმაში კი არა, რომ ესენი როგორც თვითონ აღგეგმა, რომ 36 წელშიც მოიგონ. რა თქმა უნდა. დახმარება იმაში, რომ თუ შენ გინდა, რომ კონსტიტუციით განამტკიცო LGBT პროპაგანდის აკრძალვა, აი აქავართ და დაგეხმარებით. თუ შენ გინდა, რომ ელემენტარული რასაც ლაპარაკ, ხო, შეხოთაშოს, ესე ძალიან მნიშვნელოვანი ტექნოლოგიაა, რომ ის საკითხები, რაც 12 წლის, ნუ განსაკუთრებით ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების შემდეგ იყო ჩვენი, ასე თქვა, პრეტენზიები ოცნების მიმართ, დღეს ქართულმა ოცნებამ თითქმის ყველა ეს პრეტენზია, ჩვენი პრეტენზია აქცია საკუთარ დაპირებად. და აი ესეც რომ შევაფასოთ, ხო, ამიტომ გასაგებია ჩვენ მოგწონს მისი ეს რიტორიკა, არ მოგწონდა ძველი, მაგრამ დამაჯერებლობას ხომ მნიშვნელობა აქვს, ხო, ანუ აი ეს როგორ იმუშავებს ეს და საზოგადოება როგორ მიიღებს ამას, აი თქვენი აზრით, რომ აი ეს ყველაფერი, რაზეც საწინააღმდეგო ამბობდა, დღეს ეს ყველაფერი აქცია საკუთარ დაპირებად, LGBT-ის დაწყებული და სხვა თემები. მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, ვინც ამ წლების მანძილზე აფასებდნენ პოლიტიკურ პროცესს, უყურებდნენ ხელისუფლების გადაწყვეტილებებს საპირისპირო, ასე ვთქვათ, მეხუთე კოლონის გამტარებელი პოლიტიკური ჯგუფების მოქმედებს და ზოგადად სრულ პოლიტიკურ პროცესს უკეთებდნენ სერიოზულ ანალიზს, და ასეთი ადამიანების რიცხვი საქართველოს საკმაოდ ბევრია, ცხადია, რომ ერთადერთ დასკვნას გამოიტანენ, რომ როდესაც პოლიტიკური გუნდი ამდენად რადიკალურად იცვლის პოლიტიკურ ორიენტაციას და ხდება საკუთარი დასაწყისში საკუთარი იდეოლოგიური კურსის მოწინააღმდეგე საკუთარი, ასე ვთქვათ, მოღვაწეობის შემდგომ ეტაპზე, მე ვფიქრობ, აქ კითხვები არ უნდა არსებობდეს, თუ ვინმეს უნდა რომ რეალური არჩევანი გააკეთოს ეროვნული ძალების, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში მოყვანის თვალსაზრისით, რომ ხმას ის აუცილებლად მისცემს იმ ძალას, რომელსაც არ შეუცვლია არასდროს ეს რიტორიკა და რომელიც იყო ყოველთვის თანმიმდევრული თავის განცხადებებში, რომელიც შეიქმნა იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში ეროვნული ძალები ატარებდნენ ეროვნულ პოლიტიკას და დაცული ყოფილიყო სახელმწიფოებრივი ინტერესი ყოველგვარი სხვა ჩარევების გარეშე, მათ შორის რუსეთიდან და მათ შორის იმ ქვეყნებიდან, რომლებიც ამ პროდასავლელების მიერ არის გამოცხადებული რაღაც, ასე ვთქვათ, ჩამორჩენილ ქვეყნებად და ასე შემდეგ. ეს იყო ის პოლიტიკა, რასაც ატარებდნენ ეროვნული ძალები და კონსერვატიული მოძრაობა ალტიმპო. შესაბამისად, საკითხი იმის შესახებ, ქართველი ამორჩეველი თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამ ხრივ, მე მგონი არის ცალსახა. ქართულ ამორჩეველს არ ექნება რაღაც გადაწყვეტილების მიღების პრობლემა ამ ხრივ. პრობლემა იქნება იმაში, რომ დაცული იქნეს ის ხმები, რასაც მისცემს ეროვნულად განწყობილი ამორჩეველი კონსერვატიულ ფლანგს. ეს იქნება სერიოზული პრობლემა და ამას ცხადყოფს კიდევ ერთხელ ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, სატელიტი სოციოლოგიური ჯგუფის გორბის გამოკითხვა. ხმების დაცვა, რაც თქვენ ახსენეთ, ეს უმნიშვნელოვანესი არის ჩვენერი ძალისთვის და ის შეხვედრები, რომლებიც იმართება კონსერვატიული მოძრაობის ლიდერების და წევრების მონაწილეობით, განსხვავდება სხვა პარტიების შეხვედრებისგან მოსახლეობასთან. ერთ ნაწილში გავს, რა თქმა უნდა, როგორც სხვები ჩვენს ლიდერებზე საუბარი და წევრებზე, რომლებიც გამოდიან ამ შეხვედრებზე, უზიარებენ ამორჩეველს, იქ მოსულ ადამიანებს საკუთარ ჩვენ ხედვებს, გეგმებს და ასე შემდეგ, თუმცა ამასთან ერთად ყველა ასეთ შეხვედრაზე ემატება კონკრეტული ადამიანები აი ამ ლაშქარს, რომელიმაც უნდა დაიცვა საარჩევნო ხმები. და აი ამ პროცესს როგორ უყურებთ თქვენ? ამდენად მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკურ პარტიებს გარდა იმისა, ჩვენი ძალისთვის, რომ ვაცნობთ ჩვენს ხედვებს, ამასთან ერთად თითოეულ შეხვედრას ვიყენებთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება გაიზარდოს აი მხარდამჭერების, არაუბრალოდ ამომრჩევლებს, არამედ მხარდამჭერების ბრძოლაში გვერდში მდგომების რიცხვი. მე ვფიქრობ, ის ადამიანები და იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებიც
იყვნენ მხარდამჭერები ეროვნული ძალების, კონსერვატიული მოძრაობის, ამ დიდი ეროვნული ერთობის და ასე შემდეგ. მათი რიცხვი უკვე რამდენიმე თვის წინ ალბათ საბოლოოდ იყო განსაზღვრული. არ ამგონია ამ ხრივ რაიმე დიდი ცვლილება მომხდარიყო, მაგრამ ცვლილება მოხდება აუცილებლად და ჩვენ ამ პროცესს უყურებთ იმ ადამიანების რიცხვის ზრდაში, რომლებიც აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ უკვე ამ პროცესში, როდესაც ეს არის ჩვენთვის ყველაზე დიდი მნიშვნელობა. მნიშვნელობის მქონე იქიდან გამომდინარე, რომ ამ ერთობას არ გააჩნია დიდი ფინანსური რესურსები, შესაბამისად არ შეუძლია ამ ხრივ მოტივაცია მისცეს ადამიანთა ჯგუფს, რომ რაღაცა ერთი ან ორი თვის მანძილზე გადაუხადონ მაღალი ხელფასები, რომ შეაკლან თავი იქ ვიღაცებს, რომ არ მოიპარონ ხმები და ასე შემდეგ. ერთადერთი მოტივაცია იქნება აბსოლუტურად უანგარო, გულწრფელი მოტივაცია, რომ გადაარჩინონ საკუთარი სამშობლო ამ ადამიანებმა. და მე ვფიქრობ, რომ ასე განწყობილი ადამიანების, ვთქვათ, მარგი ქმედების კოეფიციენტი იმ მიზნის შესრულებაში, რასაც ისინი დაისახავენ, იქნება გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე იმათი საპირისპირო პარტიებისა, რომლებიც ისეთ ადამიანებს დაასაქმებენ ამ რგოლში, რომლებიც იქნებიან ფინანსურად მოტივირებულნი. ეს შეიძლება გარკვეულწილად სწორი მენეჯმენტის შემთხვევაში, სწორი აი ეს სიარული და ბევრი ადამიანის შეგროვების შემთხვევაში, უპირატესობასაც კი აქციო, ხო? მეტყვი, უანგაროდ ენთუზიაზმით ყოფი ადამიანი ხშირად გრძელვადიან პერსპექტივაში რთული იყოს, ხა წლები ვერ ამუშავებ ადამიანს. მოკლევადიანი საქმით, რაც კონკრეტულ არჩევნებს შეეხება, მე მგონი შეიძლება პირიქით უპირატესობაც იყოს, ხო? უფრო ეფექტური იყოს და უფრო თავდადებული მონაწილეები. დიახ, ჩვენს რეალურად ჩვენ ვიცით, რომ ეს იქნება დაახლოებით ერთი თვე აქტიური მუშაობის პერიოდი, როდესაც ამ ადამიანებს მოუწევთ, რომ გარკვეული დრო საკუთარი ცხოვრებისეული რეჟიმიდან გამოყონ იმისათვის, რომ აი ამ საერთო ეროვნულ საქმისთვის იღვაწონ. და საბოლოო ჯამში ის გადამწყვეტი დღე, რომელიც დადგება 26 ოქტომბერი, ყველანი ვიყოთ მობილიზებული, რათა ჩვენ უნდა გავიაზროთ, რომ ელიზბარმაც ახსენა, რომ ჩვენ საერთაშორისო ზურგი ამ შემთხვევაში არ გავგოჩინე. ყოველთვის ბრალს გუდებენ ხოლმე რუსეთუმეობაში და ჩვენ ყველანი ნათლად ვხედავთ, რომ არავინ არ გამოდის რუსეთიდან და არ ამბობს იმას, რომ არჩევნებზე სინამდვილეში ეს თითქოს მინუსები მე როგორც უპირატესობებს ისე უყურებ, ხო? კი, აუცილებლად. კეთილ მეზობლობა მნიშვნელოვანია, ამაზე აქცენტი, მაგრამ მეორე რიცხვი მართული არავისგან არ მინდა, ხო? რა თქმა უნდა და ნუ ეს ჩანს ზუსტად ამაში, რომ აქედან გამომდინარეობს ის, რომ ვთქვათ, კონსერვატიული მოძრაობას არ გააჩნია საერთაშორისო მხარდაჭერა და ეს არის სწორედ პლუსი მეორეს მხრივ, რადგან სწორედ ისეთი ძალა უნდა მოვიდეს საბოლოოდ საქართველოს სათავეში, რომლებიც არ იმართებიან არავისგან. ეს არის ოცნება, ხო, ნებისმიერ ქართული ადამიანისა ცხადია, რაც მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ დაიდება ის შედეგი, როდესაც ეროვნული ძალები მოიპოვებენ გამარჯვებას არჩევნებს. ამიტომ ამის განსახორციელებლად საჭიროა სწორედ ის, რაც ვახსენეთ, აი ამ ადამიანების დიდი მობილიზაცია, თავგანწირვა, უკომპრომისობა ამ ჩვენი ქვეყნისადმი ტროლად განწყობილი ძალების წინააღმდეგ ბრძოლაში და საბოლოო ჯამში ყველა თითეული ხმა უნდა იყოს დაცული იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში მიიღწეს ჩვენთვის ყველასთვის სასურველი შედეგი. აი მე მაყურებელს კიდე ერთხელ შევახსენებ, რომ კვირას 1 სექტემბერს 18 საათზე უკვე გორში იქნება, გორის დრამატული თეატრის წინ ალტინფოს ლიდერების, პატრიოტ ალიანსის და ქართული იდეის ლიდერების შეხვედრა თანამოაზრეებთან და ზუსტად აი ამ თემებზე იქნება საუბარი და მათ შორის იმაზე, რომ ერთად შეიქმნას აი სტრუქტურა, რომელიც შეძლებს წინასაარჩევნოდ და არჩევნების დროს უკვე ხმების დაცვას. დიდი მადლობა გიორგისთვის და გამშვიდობებით. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო სახელმწიფო მართვის სპეციალისტი გიორგი კლუცეცხლაშვილი. დღის კომენტარი კი შვილის ნახევარზე ამით დასრულებულია. კარგად ვზანდებოდეთ, ნახვამდის.